Prezidenti გვეუბნება რომ რადიკალური ცვლილებები არ მოხდება და ამავე დროს ამბობს რომ აი იქნება და კოალიციური მთავრობა რაც ნიშნავს რამდენ ხანში იქნება ანუ რამდენი ხნით აღირჩიეს ჩვენ თუ დაამტკიცებს სხვა პარლამენტი იმ სისტემაზე რომელიც გამოყენილია კოალიციური მთავრობა მოდია მე სამწუხაროდ გამოვაქვს როგორ პრეზიდენტმა გუშინ და აი აქ ინტერესთა კონფლიქტი საკმაოდ როგორ აგვაქვს ერთი ძალიან საინტერესო საქართველოს ერთიანობა ბატონია არ ვიცი მოდით კოალიციის მთავრობას დაუბრუნდეთ თქვენ ხომ არის ძალიან უფრო ზუსტად და კონკრეტულად კოალიციის მთავრობასთან დაკავშირებით კოალიციის მთავრობაზე საერთოდ იწება ხომ საუბარი პრეზიდენტმა შემოთვალა ხო ვიცი მოუჩვენა ყველაფერი კარგად მაგრამ მე მაინტერესებს სხვა რამ როცა იწება კოალიციის მთავრობაზე საუბარი და ამავე დროს შემოტანილია პრემიერ-მინისტრის კანდიდატურა მთავრობის სრული შემადგენლობა და ხვალ უნდა დაამტკიცონ რამე უფრო კონკრეტულად შეიძლება ამაში იმას გულისხმობდა რომ აი ამ კომისიის შემდგომა არ ვიცი კომისიის დასკვნების შემდგომა შეიძლება ვიღაცა შეიცვალოს და ოპოზიციიდან ვიღაცა ეკავონსეს ვირადაც მე ხა ასეთი რამ თქვენ როგორ წარმოგვიდგენიათ ესა იქნებით თუ არა თანა თქვენ ვერ გავიგე თქვენი რეპლიკა სამეთოდი რომელმა მინისტრის ოპოზიციაში გადაყვანა და მინისტრად დატოვება ძალიან მარტივია ეს ძალიან ადვილად ხდება ხოდით ბატონგიას თან გავაგრძელებ საუბარს ბატონგია თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ კოალიციური მთავრობა მიიღეთ თუ არა ამ შემოსავალს ცნობილი ხერხი როდესაც ქვეყანაში არის კრიზისი იქნება კოალიციური მთავრობები ასეთი რამ მომხდარა ბევრ ქვეყანაში ფათაშოვის აი ხა ვიყავდი ლატვიაში ცოტა ხნის წინ და იქ არის კოალიციური მთავრობა. იქ არის საერთოდ კოალიცია, პირად კოალიცია ფრია იმ გაერთიანებას. კოალიციური მთავრობის შინაარსი მხოლოდ შეიძლება იყოს ერთი, სხვა შინაარსი ვერ ექნება კოალიციური მთავრობა.
კონსულტ თავობა ნიშნავს რაღაც გარკვეულ ხელისუფლება, როდესაც მიდის დათმობაზე და რაღაც გარკვეულ მინისტრების და ვიღაცის პორტფელებს დეპარტამენტის თავმჯდომარედაც ჩათვლით, ისე უთმობს ოპოზიციას ან თავაზობს ოპოზიციას. ეს არის კონსულტ თავობა, სხვანაირი კონსულტ თავობა მე ვერ წარმოვიდგენი, მე არის ესეც სხვა შემთხვევა. ან დგება ეს ამ შემთხვევაში, აქედან ამ შემთხვევიდან გამომდინარე, ჩვენი მდგომარეობიდან გამომდინარე, ახშირვა მოხდეს. სხვა ქვეყნებში ხდება სხვანაირად. შედის პარლამენტში სხვა პარტიები, ბევრი პარტია გროძდება. ჩვენ რა უნდა შემოგვავაზროთ და დასახსნათ სამთავრობაში მონაწილეობა? მოდი მარტივად ვკითხოთ. აი რა უნდა შემოგვავაზროთ? ბულების არა, მე ვფიქრობ რომ ასე ვთქვათ, მე ამაზე არ ვფიქრობ. ფრაქციას, აი რა უნდა შემოგვავაზროთ? ფრაქციაში ვარ ერთი ორი პარტია და კიდე ორი პარტია ყავს, ასე რომ კი ბატონო, მაშინ პირადად ვიცი რა უნდა. მე არ ვფიქრობ ამაზე, მე არადროს სათავეში აქეთ წოლა იქით განა მინიატურა რომ მინისტრი ყოფილიყავი და რაღაც რაუნდება მქონდა არ ქონდა. თორე მე ჩვენებს წარამიდან თემაზე ლაპარაკი იყო ამის შესაძლებლობა რომ სამ მეუმრავლესობიდან გავდივდი ასეთ შემოთავაზებამ ქონდა. ეს ადრე. არ დათო. ადრე დიახ ადრე. ხო, მაშინ უფრო კარგად. ანუ ეხლა ვერ წარმოგიდგენიათ რაზე შეიძლება. მე ვერ წარმოგიდგენია კი არა, მე მარტო ძალიან კონკრეტული ასე ვთქვათ, ჩემი მიერ დასახული ამოცანები. მე ვფიქრობ რომ ამ ანტიკრისის საბჭოს შეუძლია რაღაცების გაკეთება. რაღაც წარმატებები დავარქვათ ამას თუ მიღწევები დავარქვათ თუ რაღაც შეთანხმებები თუ კონსენსუსი ადგენს დაარქვით. მე შემიძლია პუნქტების გითხრათ უკვე რა მის გაკეთება შეუძლია. არა, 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 მე ვაკეთე ხა რა და მე არანაირი სურვილი სხვა საქმის კეთების აღწუჩი არ მაქვს. საერთოდ არ მე ვერ გესწრით ახლა ვინ როგორი კოალიციის მთავრობა იქნება, ვის შეთავაზებენ ამ მინისტრობას იქნება. მარტო მე შეთავაზებ ციყვაზე რომ ყვალ დიდი გაფენდება და მე წაი რომ მოდი შენ ცე ამ ხელისუფლებაში მოდი და ეს მინისტრი. გეთი საერთოდ უკვე მინისტრობაზე საუბარი უნდა იყოს და ასაუბროთ ხო რომ მე ფინანსთა მინისტრობაში შეთავაზებ მე ხვეწონ კიდევაც. როგორ შეიძლება მე წავიდე ფინანსთა მინისტრ ხო? რავი ქვეყანა დაუყო მე ნამდვილად არ მინდა და არც არავის არ მიმოღვაწევია ისე რომ ჩვენ ქვეყანა დაუყო. აქედან გამომდინარე ვინ ვის რა შეთავაზებენ? თუ ესეთი შეთავაზება იქნება, მე არ ვიცი, მე რაღაცა არ ამგონია რომ ეხლა ეს პროცესი დაიწყოს, რომ ხვალდინიდან შეთავაზონ. ბატონო, ნიკო, კოალიციის მთავრობა როგორ ფიქრობთ, რეალურად შესაძლებელია ეს კოალიციის მთავრობის შექმნა იგივე შეკითხვა მექნება ბატონ კახასთან, რა შემთხვევაში იქნება თქვენი პარტიისთვის და ბატონ კახასთან იგივე შეკითხვა თქვენი პარტიისთვის ნიშნავს კოალიციის თანამშრომლობა ხელისუფლებას. ხო და ჩვენ მაინც მიძღვნით სერიოზულად, თუნდაც ცირახნით, ამიტომ ხა არაპირებს არანაირად სააკაშვილოს სერიოზულ სიფრთხეში გადმოხვა. ბატონ ხა ეს მაშინ რატომ თქვა ის რომ თავაზე მინდა პასუხი გაგცეს? იმიტომ რომ თვითონ ხვდება რომ მისი ყოველდღე დღე არის საკმაოდ გაურკვეველი და მაინცდამაინც აი რამეები არელოდება. იმიტომ რომ ეს საგამოძიებო კომისია არის აბსოლუტური ფარსი. მხოლოდ და მხოლოდ რუსთავი ორის და პირველი არქის ანაბარა დარჩენილი საწოდავი ქართველი ტელემაყურებლის მოსატყუებლად. იმიტომ რომ უკვე ევროპა განაცხადა, ხო? იქმნება საერთაშორისო საგამოძიებო კომისია. უხელმძღვანელებს შვეიცარიელი დიპლომატი. გამოაცხადეს, რომ მაგალია კარლა მეგრაპონტი არ არისო, მაგრამ ოღონდ ერთისა ბატონი არა დავამთავრე. ანუ გამოძიება ძალა ძალიან სერიოზული. არქივების გახსნას უაც მოუწევს საქართველოსაც და რუსეთსაც. რუსეთმა უკვე ეს მუქი გეკა ამათადებს კაცო ვის აინტერესებს შენი საგამოძიებო კომისია ეგზოზი საგეგი შენ ძიტილებ დაუყარო ღეთქვიან თქვენ იცით რომ შტაბი იმდანაც ახლოს იყო პროტესტხასთან განლაგებული რომ ჩვენმა რეგულებმა ვერ მოასწრეს იქიდან თუნდაც საიდუმლო დოკუმენტების გამოტანა და რუსებმა უკვე ჩააბარეს ის საგამოძიებო კომისია ამიტომ მოდი ახლა ვაფშე ჩვენ ერთმანეთს თუ შეგეთ ინტერნეტ საიტებზე კი დაბლოკეს ეს რუსული რესურსები, მაგრამ ყოველდღე ვიცით მე BBC-ს, Reuters-ის ანუ შეხლო ისიც და ახლა ჩვენ თუ გვინდა თავში ვიყავოთ ნაცარი. ანუ სააკაშვილი ხდება რომ ხვალ ზე უკვე. მის მიმართ აჰა, სამ დღეშია ხო ამერიკაში არჩევნები. მისი პატრონები მიდიან არენიდან. გოდის სხვა ხალხი. ევროპა ძალიან თუ დღეში ჩააგდო. სააკაშვილმა ისეთ ფაქტების წინაშე დააყენა. ამიტომ ძიმობთ ახლა რაღაც ქნას ახლა. კოალიციური მთავრობა როდის იქნება ხალხო? როცა არჩევნების შედეგად არცერთ პოლიტიკურ ძალას არ არის დამკვეთი უპირატესობა, თალკი ვერ ახერხებს მთავრობის დაკომპლექტება და ამიტომ იძულებული არიან ერთმანეთს გაურიგნენ. 19 ადგილი დაიღო პარლამენტში 80%.
ვის თავაზობს კოალიციას, რა კოალიცია არის კოალიცია? არ გადამრიოს, რადო პაპავასი არ იყოს. წარმოიდგინეთ, რა დონის გარაშია. რა შეიძლება პრეზიდენტმა. როგორ ეკადრება? ეს სწორი სისტემაა, სადაც ეთილი ნება, ინდისი ნამუსი, მაპატია, ეს დაახლოებით იგივე, ხო, მორალს უახლებენ ხოლმე, რომ ვორს უთხრა რატო ხარ ქალაქში. კლასიკური კორუფცია. რომ გინდა რაღაც პოლიტიკური მიზნის მიღწევა მოსყიდვით, ხო? ეს ხო მოსყიდვა კოალიციაზე აქ ლაპარაკია. ეს არის კლასიკური სახე, კორუფცია მათ ფულის გადახდა კოალიციაში, მოსყიდვა თანამდებობის შეთავაზება. ეს არის პოლიტიკური კორუფცია.